Okay, Sam, ein bisschen mein Tor, jetzt schäme ich mal. Warum damit das Tor? Sam, ein bisschen mein Tor, jetzt Warum damit das Tor? Კარგით, მოდით დავიწყებ ვებინარს. მოგესალმებით. Მე ვარ სოფი კომეხაშიშვილი. დღეს თქვენ მოუსმენთ ისტის მასწავლებლებისთვის მომზადებულ ვებინარს. ჩემს ვებინარამდე ჩემო კოლეგებმა თქვენ დაწვრილებით გაგაცნეს უკვე ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა და თქვენ უკვე იცით მისი მიმართულებები და პრინციპი თუ როგორ მუშაობთ ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში. აი დღეს კონკრეტულად მე შემოგთავაზებთ ერთ-ერთ მიმართულებას. ერთ-ერთ მიმართულებას შემოგთავაზებთ მეოთხე კლასის მაგალითზე. Გადავალ პირდაპირ საკითხზე, რომ არ მოგაცდინოთ, საგანი კომპიუტერული ტექნოლოგიები და დღეს მე განვიხილავ მიმართულებას ციფრული წიგნიერება. Მოდით სულ ორი სიტყვით თქვათ, რა არის ციფრული წიგნიერება, რა მიმართულებაა ეს, რას მოიცავს. Ციფრული წიგნიერება ეს არის ცოდნის, უნარებისა და დამოკიდებულებების ერთობლიობა, რომელიც ციფრული ტექნოლოგიების ეფექტიანად და მიზნობრივად საკანონმდებლო და ეთიკური ნორმების დაცვის გამოყენებით შესაძლებლობას იძლევა ინფორმაციის მოპოვების, კვლევის, ორგანიზების, შეფასებისა და შექმნის გზით მოახერხოთ. Რა არის მნიშვნელოვანი, რა საკითხები უნდა დამუშავდეს ამ მიმართულებაში? Ну, მნიშვნელოვანია ფიზიკური და ვირტუალური გარემოს შორის არსებული მსგავსება და განსხვავების გააზრება, პირადი ანგარიშის მართვისას კონფიდენციალურობისა და უსაფრთხოების დაცვა, ინფორმაციული ეთიკის ნორმების გაცნობიერება, საკუთარი და სხვისი უფლებების დაცვა ციფრულ სივრცეში. Ეს არის ზოგადი თეორიული ნაწილი, რაც ციფრული წიგნიერებას შეიძლება რომ წარვუძღოთ. Ახლა გადავიდეთ უკვე на практиკულ ნაწილზე. Ნახოთ, აი ეს მიმართულება ციფრული წიგნიერება, რომელ სამიზნედ ცნებას უნდა პასუხობდეს. Ეს არის ციფრული მოქალაქეობა. Ამ მიმართულებაში მხოლოდ ეს სამიზნედ ცნება გვაქვს, ციფრული მოქალაქეობა და ეს მოიცავს მკვიდრ წარმოდგენებს. Რა არის საერთოდ ეს სამიზნედ ცნება და რა არის ეს მკვიდრი წარმოდგენები? Სამიზნედ ცნება ეს არის, როგორც ჩვენ მასწავლებლები ვამბობთ ხოლმე, ერთი დიდი მსხვილი მიზანი. Და მკვიდრი წარმოდგენები ეს კი არის ძალიან მარტივად რომ გავიგოთ ეს ტერმინი, ის საბოლოოდ, როდესაც თემას დავამუშავებთ და მოსწავლეები აი ამ თემას ამოწურავენ ამ საკითხებს ამ მიმართულებიდან, რა წარმოდგენა, რა ცოდნები, ცოდნა უნდა დარჩეთ მათ საბოლოოდ. Აი მაგალითად, ციფრული წიგნიერება, ციფრული მოქალაქეობა, აი ამ სამიზნედ ცნებაზე მოსწავლეებს უნდა დარჩეთ შემდეგი წარმოდგენები. Პირველი ეს არის პირადი ანგარიში, ინახავს მომხმარებლის პირად მონაცემებს. Ანუ აი ეს მთელი დრო, რასაც მასწავლებელი კლასში აკეთებს, აკეთებს იმიტომ, რომ მოსწავლეებმა საბოლოოდ გაიაზრონ, რომ პირად ანგარიშს, მომხმარებ პირადი ანგარიში შეიცავს პირად მონაცემებს. მეორე თავარი საკითხი რაც არის, როგორც რეალურ ცხოვრებაში, ასევე ციფრულ სივრცეში აუცილებელია ეთიკის ნორმების დაცვა, სხვისი და საკუთარი უფლებების პატივისცემა. რეალურ ცხოვრებაში ყოველდღიურად სხვადასხვა საგნის მასწავლებლები ამაზე ხშირად ესაუბრებიან ჩვენს მოსწავლეებს, მაგრამ ჩვენ როგორც ისტის მასწავლებლებმა, აი ერთ-ერთი დიდი მიზანი არის რომ ვასწავლოთ მოსწავლეებს ეთიკის ნორმების დაცვა არარეალურ, ანუ ციფრულ სივრცეში. Და აი ეს წარმოდგენა, ეს ცოდნა მას უნდა დარჩეს მთელი რიგი საკითხების დამუშავების შემდეგ. Და მესამე, მკვიდრი წარმოდგენა, რაც მოსწავლემ უნდა დაიმახსოვროს.
დარჩეს მის გონებაში, ეს არის ციფრული სივრცის გამოყენებით, შესაძლებელია სხვადასხვა ადამიანებთან ინფორმაციის გაცვლა და ურთიერთობა. Ახლა როგორ უნდა მივაღწიოთ ამ საკმაოდ მსხვილ, სამ დიდ მსხვილ კვიდრ წარმოდგენას, როგორ დავუტოვოთ მოსწავლეებს ეს ცოდნა, ნაბიჯ-ნაბიჯ გადავალ და პრაქტიკული სავარჯიშოები ვნახოთ, თუ როგორ შეიძლება გავავარჯიშოთ ზუსტად ეს კვიდრი, ეს უნარები მოსწავლეებში. ამისათვის საჭიროა, რომ გავიაროთ მთელი რიგი საკითხები და ეს არ არის მხოლოდ ერთი გაკვეთილის მიზანი, ვერ შეიძლება იყოს, ეს მუშავდება მთელი წლის არა, მთელი წლების განმავლობაში და მოდით შევხედოთ აი ამ მიმართულებას, ციფრული წიგნიერება, აი ამ მიმართულებას, რა საკითხები ამუშავებს. Როგორც ხედავთ, ეს მიმართულება მუშავდება მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე კლასებში. ყველა კლასში მოიცავს ამ ყველა კლასში ვამუშავებთ ამ საკითხებს. მეორე კლასში ფიზიკური და ვირტუალური გარემო, პაროლი და ლოჯინი. ანუ ჩვენს პატარებს მეორე კლასში უნდა ავუხსნათ, შევიტანოთ აი ეს საკითხი, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ მუშაობთ მიმართულება ციფრული წიგნიერება. მესამე კლასში ეს არის ოფის 365-ის პირადი ანგარიშის მართვა, პირადი ანგარიშის დაცვა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უკვე, სადაც მოსწავლეები არა მარტო თეორიულ დონეზე, არამედ პრაქტიკულადაც უკვე ასრულებენ სავარჯიშოებს. ოფის 365-ის პირად ანგარიშებს ნახავენ, როგორ შევიდნენ, გააქტიურებენ, მოსინჯავენ და ეს ყველაფერი ძალიან დიდი საქმე კეთდება მესამე კლასში. და შემდეგ უკვე ჩვენი ვებინარი ეხება მეოთხე კლასის მაგალითზე უნდა გაჩვენოთ, როგორ შეიძლება გავავარჯიშოთ ეს მიმართულება და განვიხილოთ კომპლექსური დავალებაც. მეოთხე კლასში ეს არის საკუთარი ძალებით შექმნილი ინფორმაციის გაზიარება ელექტრონულ ფოსტასა და ღრუბლოვანი სერვისების საშუალებით, საერთო ღრუბლოვან სივრცეში მუშაობა. Როგორც ხედავთ, თავიდან არის პატარა თეორიული საკითხები მეორე კლასში, მესამე კლასში უფრო რთულდება და უკვე იწყებენ პრაქტიკულ დავალებებს მოსწავლეები, უკვე ოფის 365-ის ანგარიშს, პირად ანგარიშს ააქტიურებენ და სწავლობენ, როგორ დაიცვან ანგარიშები. შემდეგ უკვე მეოთხე კლასში ეს საკითხი კიდევ უფრო რთულდება და მეოთხე კლასში გვაქვს უკვე ჯგუფურად ერთობლივი ძალებით შექმნილი რესურსების ერთმანეთთან გაზიარება, გადაგზავნა, მიღება და ერთ ფაილზე ერთობლივი ჯგუფური მუშაობები. როგორც ხედავთ, ამ საკითხში არის ნახსენები რამოდენიმე ქვე საკითხი კიდევ, ეს არის ელექტრონული ფოსტა და ღრუბლოვანი სერვისებთან მუშაობა. ღრუბლოვან სივრცეში მუშაობას, ამას უკვე პრაქტიკულ მაგალითებში გაჩვენებთ, აქ განვიხილავთ სამ რესურს, რომელში შეიძლება, რომ რა დავალებები შეიძლება პრაქტიკულად განვიხილოთ აი აქ მეოთხე კლასში უკვე. მეხუთე კლასში კიდევ უფრო რთულდება ეს მიმართულება და აქ გვაქვს უკვე სავარჯიშოები კონფიდენციალურობის დაცვაზე, პირადი ინფორმაციის დაცულად შენახვა, პაროლის შეცვლის პერიოდულობა, თუ რატომ უნდა შეცვალონ, რა სიხშირით უნდა შეცვალონ პაროლები, რატომ უნდა იყოს პაროლი რთული. ძალიან ბევრი ვიდეო ინსტრუქცია გავრცელდა, როდესაც პირველად ოფის 365-ის ანგარიშები შემოვიტანეთ და ვასწავლეთ ბავშვებს, მოსწავლეებს, როგორ უნდა დაადო პაროლი, როგორ გააქტიურონ ის. ჩვენ მათ ვუხსნიდით ტუტორიალებში პაროლის სირთულესაც, ხომ? რამდენი რიცხვისგან უნდა შედგებოდეს, რამდენი ასო უნდა იყოს, უნდა იყოს იქ სიმბოლოები და ამ ყველაფრის მნიშვნელობაზე მეხუთე კლასში სწავლობენ მოსწავლეები. ბალანსი ვირტუალურ და რეალურ ცხოვრებას შორის და ესეც არის ერთ-ერთი საკითხი ამ მიმართულებიდან. მეექვსე კლასში უკვე არის ეთიკის ნორმების დაცვა, სოციალური პასუხისმგებლობა, პირადი სივრცე ონლაინ სერვისებთან მუშაობისას, ციფრულ სამყაროში საკუთარი და სხვისი უფლებების დაცვა. აი ახლა კი უკვე გადავიდეთ კონკრეტულად მეოთხე კლასის მაგალითზე და ნახოთ ელექტრონულ რესურსში თუ რა შეიძლება გავაკეთოთ უკვე კონკრეტულად საკლასო ოთახში და როგორ შეიძლება წარმართოთ გაკვეთილი. მოდით ახლა ჯერ გადავიდეთ საიტზე უშუალოდ.
ამ ელექტრონულ საიტზე როგორც ხედავთ არის სხვადასხვა საგნის სხვადასხვა საგნებს შევხვდებით, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამ შემთხვევაში კომპიუტერული ტექნოლოგიები. გადავიდეთ, ავირჩიოთ მეოთხე კლასის მაგალითზე საკითხები, რომლებიც მე ჩამოგითვალეთ ციფრული წიგნიერებიდან, მეორე და მესამე კლასში შეგიძლიათ მოძებნოთ აი ამ პორტალზე. ახლა უშუალოდ მეოთხე კლასის მაგალითზე ვნახოთ, რა საკითხები უნდა დავამუშაოთ. როგორც ხედავთ, აქ არის ელექტრონული ფოსტის გადაგზავნა და მიღება, ეს იყო ჩვენთან მასალაში, ასევე ღრუბლოვანი სერვისების სათანადოდ გამოყენება და მესამე გაკვეთილი საკითხი კიდევ ჯგუფური მუშაობა ღრუბლოვან სერვისებში. მოდით, რადგან ეს თემა არის დაანონსებული, მე კონკრეტულად ამ თემას განვიხილავ, თუმცა სანამ ამ თემას გაივლიან მოსწავლეები, მნიშვნელოვანია იცოდნენ ოფის 365-ში მუშაობა და წინდევი საკითხები, რაც ჩამოვთვალეთ, იყოს დამუშავებული. ამ ეტაპისთვის, რადგან თქვენ პირველად შედიხართ მეოთხე კლასელებთან, ვინც პირველად შევიდა, პირველად დაიწყო, წელს ცოტა განსხვავებულ რეჟიმში გიწევთ ყველას მუშაობა, რა თქმა უნდა, ამ თემით ვერ დაიწყებთ, ჯერ უნდა გქონდეს მას პირველი ეტაპი, რომ მოსწავლეებმა საკუთარი აკაუნტები გააქტიურონ, OneDrive-ზე მუშაობა იცოდნენ და შემდეგ უკვე შეგვიძლია, რომ აი ეს ჯგუფური მუშაობა დავგეგმოთ ღრუბლოვან სერვისებში. ახლა კონკრეტულად ამ საიტს თუ შეხედავთ, როგორ შეიძლება მოვიხმაროთ ეს საიტი მარტივად? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აი აქ კითხვის ნიშანს რომ დავაწყაპებთ, აქ ვნახავთ საიტის მოხმარების ინსტრუქციას. ეს წინა ვებინარებზეც ალბათ უკვე განხილულია და თქვენ უკვე მოსმენილი გაქვთ, ამიტომ არ გავჩერდები ამ საკითხზე და პირდაპირ გადავალ საიტის ამ კონკრეტული თემის დამუშავებაზე. ჩვენ შეგვიძლია რომ მარტივად აი ამ ასეთი ხერხითაც ცადოთ საიტის მართვა და როგორც ხედავთ, აქედან უფრო მარტივია შევხედოთ თუ რა რესურსებია განლაგებული ამ ერთ კონკრეტულ მოცემულ გაკვეთილში. როგორც ხედავთ, აქ შეგხვდება კომპლექსური დავალებები, მაგრამ სანამ კომპლექსურ დავალებას მივცემთ მოსწავლეებს, საჭიროა რომ გავიაროთ რაღაც ნაბიჯები მოსწავლეებმა. თავად შეასრულონ პატარ-პატარა სავარჯიშოებიც, ასევე შუალედური დავალება მნიშვნელოვანი, სანამ ამ დიდ კომპლექსურ დავალებას შეასრულებენ ბავშვები და ამ ყველაფრის შესასრულებლად თუნდაც სავარჯიშოების, თუნდაც შუალედური დავალების მნიშვნელოვანია, რომ ჩვენც მივაწოდოთ თეორიული მასალა, ანუ პატარ-პატარა მინიშნებები, ახალი განმარტებები, ტერმინები, თუნდაც ახალი შეიძლება აქ იყოს პატარა ინსტრუქციები, როგორ უნდა შევიდეს OneNote-ში ან OneDrive-ზე. ძალიან ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც ვამბობთ, რომ არ აქვთ მათ შესაბამისი მოწყობილობები და აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მათ ვასწავლოთ ღრუბლოვან სერვისებთან მუშაობა და წვდომა, რაც არ უნდა უბრალო სადა მარტივი მოწყობილობები ქონდეთ, აღარ არის საჭირო ძალიან ძლიერი მოწყობილობები, მათ უკვე ექნებათ შესაძლებლობა, მეხსიერების პრობლემა არ ექნებათ და ამ ღრუბლოვან საცავებს გამოიყენებენ ძალიან ეფექტურად და ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც ამ ეტაპისთვის, რომ მოსწავლეებს ვასწავლოთ ღრუბლოვანი სერვისების გამოყენება. ძალიან ბევრ პრობლემას გადავჭრით ამითი საკლასო ოთახშიც. ახლა მოდით გავიაროთ უკვე, ნახოთ ჯერ რა კომპლექსური დავალება აქვთ შესასრულებელი მოსწავლეებს და მერე ვნახოთ თუ როგორ შეასრულონ. ანუ ჩვენ გვაქვს ციფრული წიგნიერება და მისი კომპლექსური დავალება არის თანაკლასელებთან ერთად შექმენი საერთო ბლოკნოტი შესაბამისი სექციებითა და გვერდებით, სადაც თავს მოუყრის თქვენი ნებისმიერი აქტივობის, სასწავლო პროექტი, სხვადასხვა დღესასწაულის ამსახველი ღონისძიებების, ექსკურსების, ვიქტორინების, ფოტოებს, ვიდეოებს, ამსახველ მასალას. გადაანაწილეთ სამუშაო, გააზიარეთ ბლოკნოტი რედაქტირების ფუნქციით. აი როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი და რთული დავალებაა მეოთხე კლასელებისთვის, საკმაოდ შრომატევადია, თუმცა ძალიან მარტივად გასაკეთებელია თუ სწორად გავყვებით ამ ეტაპებს. და ყველა შეძლებს ამ დავალების შესრულებას, რადგან ელექტრონულ, ვისაც ინტერნეტთან წვდომა ექნება, არ აქვს შეიძლება მოწყობილობა შესაბამისი, მაგრამ მარტივად გამოიყენებს ამ ღრუბლოვან სისტემებს. ასე კი, ჩვენ აქ უნდა განვიხილოთ ამ ვებინარის დროს OneNote-ი, როგორც ნახეთ, და მოდით ვნახოთ ახლა რა ნაბიჯები და რა კონკრეტული
ქმედებები უნდა განვახორციელოთ. გადავიდეთ ახლა ჩვენ ისევ ნაბიჯებზე. ნახოთ ნაბიჯები. ნაბიჯი პირველი. Შენ უკვე გაქვს საკუთარი ანგარიში ოფის 365-ში. Როგორც ნახეთ, მე იმიტომ წავიკითხე წინა წლის გავლილი საკითხები, რომ ეს უკვე წინა წელს მესამე კლასში დასამუშავებელი საკითხია. Იყენებ ელექტრონულ ფოსტას, ქმნი პრეზენტაციას PowerPoint-ში, იცნობ OneDrive-ს და იცი, რომ ამ ყველაფერს ღრუბლოვანი სერვისების სახელით მოიხსენიებენ. Ახლა კი სწორედ ოფის 365-ის პორტალზე არსებული ერთ-ერთი შესანიშნავი პროგრამა OneNote უნდა შეისწავლო და აი ამ OneNote-ის გამოყენებით უნდა შექმნას მოსწავლემ და გააზიაროს თავისი ღონისძიება, ექსკურსია ან ნებისმიერი მასალა, რაც მას აქვს უკვე შექმნილი თუნდაც PowerPoint-ში. რა იცი ამ თემაზე? მოსწავლეებთან ვისწრებთ ჯერ, რა თქმა უნდა, წინარეცოდნის გამოკითხვას, შენი აზრით, რისი ცოდნა გჭირდება დავალების შესასრულებლად, დააკვირდი შემდეგ სავარჯიშოებს და იფიქრე, როგორ გამოიყენებ მიღებულ ცოდნას. Ეს არის უკვე მინიშნება, როგორც ნახეთ, აქ როდესაც გადავდივარ შემდეგ გვერდზე, არეულად გადადის გვერდები, რადგან აქ როგორც გითხარით, არის შუალედური დავალებები, სავარჯიშოები, მინიშნებები და შესაბამისად მეხუთე გვერდზე არის შუალედური დავალება, თუ შემდეგ გადავალ შემდეგ გვერდზე შეიძლება აღარ მიყვეს და გადავიდეს ნაბიჯებზე, ამიტომ ამას კარგად დავაკვირდეთ ხოლმე. ახლა მეხუთე გვერდზე ვართ, ჩვენ გსმენია რაიმე OneNote-ის შესახებ. შეიძლება იყოს მოსწავლე, რომელიც იყენებს ამას, თავისით ნახა, შევიდა, დაათვალიერა. თუ არ არის ასეთი ცოდნა კლასში, ჩვენ უკვე ვიწყებთ რესურსის უშუალოდ ამ აპლიკაციის გაცნობას. როგორც ხედავთ, უკვე განსხვავებული ფერით არის, შევდივართ და მოსწავლეებს ვაჩვენებ თუ რა არის OneNote-ი, რომ ეს არის ელექტრონული ციფრული ბლოკნოტი და სამწუხაროდ მე ხშირად არ მსმენია ამის შესახებ, რომ OneNote-ს ესე აქტიურად ვიყენებთ და ნამდვილად ძალიან მოსახერხებელია, რადგან მას აქვს მობილური აპლიკაციაში შეგვიძლია, მობილურში შეგვიძლია ჩამოვტვირთოთ და ვისარგებლოთ, ძალიან კარგად გამოვიყენოთ და ამის პრაქტიკულ მაგალითებსაც გაჩვენებთ. OneNote-ი ეს არის ციფრული ბლოკნოტი, OneDrive-ს უკვე ძალიან ხშირად ვიყენებთ, ელექტრონულ ფოსტას ბევრი ვიყენებთ და აი ძალიან კარგი იქნება, თუ ამ ვებინარის შემდეგ დავიწყებთ უკვე ძალიან აქტიურად OneNote-ის გამოყენებას. აქ შეგვიძლია თავი მოვუყაროთ შენს მიერ შექმნილ ინფორმაციას, გააზიაროთ და სხვებთან ერთად იმუშაო პროგრამაში. OneNote-ი გთავაზობ ტექსტის, სურათების, ტექსტური ფაილების, აუდიო და ვიდეო ჩანაწერების შეგროვებისა და ორგანიზების შესაძლებლობას. ანუ როგორც ნახეთ, საკმაოდ დიდი შესაძლებლობები აქვს. სხვადასხვა ტიპის ფაილებს იბავს. ყველაფერი შენს ციფრულ ბლოკნოტში, შენს კომპიუტერში შეგიძლია გქონდეს ერთად. და აი ამ იმ პატარა მინიშნების დახმარებით ჩვენ უკვე მოსწავლეებს უჩენთ ინტერესს, თუ რა არის ეს ელექტრონული ბლოკნოტი, რას წარმოადგენს და ძალიან პრაქტიკული, არსად არ დაგურჩება, არ დაგვეკარგება, ყოველთვის გვექნება თან, სადაც ინტერნეტთან წვდომაა. შემდეგ უკვე მოსწავლეებს უსვამთ ასეთ შეკითხვებს: როგორ წარმოგიდგენია OneNote-ში მუშაობა, რა შემთხვევაში იქნება აქ მუშაობა ყველაზე უფრო ეფექტური, რა რესურსებს მოუყრი თავს, რომ იყენებდე OneNote-ს. ანუ აქ უკვე სააზროვნო კითხვებია, მოსწავლეებს ვაფიქრებთ უკვე უშუალოდ, რაში შეიძლება გამოიყენოს პრაქტიკულად და რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ელექტრონული ბლოკნოტის წარმოება. შემდეგ მინიშნებებზე გადავდივართ. როგორ ფიქრობ, შესაძლოა OneNote-ში დაკავშირება, OneNote-ის დაკავშირება ოფის 365-ის სხვა ღრუბლოვან სერვისებთან, შენ მხოლოდ ონლაინ ვერსიას იცნობ, ანუ შეიძლება რომ ეს ჩამოვწეროთ და როგორც API ასეთი სახით გქონდეს ჩვენს მოწყობილობაში. იცი რომ არსებობს მეორე ვერსიაც, რომელიც შეგიძლია გადმოწერო და კომპიუტერში დაინსტალო და აქაც არის დამატებითი ლინკი, რომელზე გადასვლის შემთხვევაშიც კიდევ მივიღებ დამატებითი ინფორმაციას. გადავიდეთ ასევე უკვე უშუალოდ, აქ ვიწყებთ OneNote-ის პროგრამის გაცნობას, API-ს გაცნობას. და მე ამასაც ნელ-ნელა თქვენთან ერთად გავაკეთებ. მოდით გადავიდეთ უკვე, რომ იყოს უფრო კარგად აღქმადი. შევდივართ ელექტრონულ ფოსტაზე. და როგორც სხვა ოფის 365-ის აპებთან გვაქვს წვდომა, აპების გამშვებიდან მარცხენა ზედა კუთხიდან გადავდივართ OneNote-ის
აპლიკაციაში. ღრუბლოვან სერვისებში იგულისხმება ზუსტად ამავე საკითხს ეხმიანება ჩვენი ელექტრონული ფოსტა, რომელზეც ვებინარი იყო. წინა შეხვედრაზე იყო OneNote-ის შესახებ, საკმაოდ დიდი ვებინარი წაიყვანა და მნიშვნელოვან თემებზე გამახვილა ყურადღება ჩემმა კოლეგამ და აი ახლა უკვე გადავიდეთ OneNote-ის გამოყენებაზე, სადაც ნახოთ როგორ შეიძლება რომ ვიმუშაოთ. Ай, როგორც ხედავთ, ეს არის OneNote-ის ინტერფეისი. აქ შეგვიძლია რომ ნახოთ ჩვენი ბლოკნოტები, რომლებიც არის ჩვენი შექმნილი ან სხვის მიერ გაზიარებული. ახლა როგორ შევქმნათ ჯერ და რა შესაძლებლობები აქვს? მოდით შევქმნათ New Notebook. ელექტრონულ ბლოკნოტს უნდა დავარქვათ სახელი. მაგალითად, ირადი. ბლოკნოტი. შეგვიძლია ჩვენი ბლოკნოტი იყოს პირადი, არ გავასაჯაროვებ, არ მივცემ გაზიარების ლინკს, წვდომას არ მივცემ და ეს იქნება ჩემი პირადი დახურული სივრცე, რომელსაც ვერავინ ვერ ნახავს, ჩემთვის გამოვიყენებ. შეარღილაკის საშუალებით, ისევე როგორც სხვა მაგალითად ონლაინ PowerPoint-ში, ონლაინ Excel-ში, ონლაინ Word-ში ხდება გაზიარება, ზუსტად იგივე პარამეტრებით, იგივე პრინციპით ხდება აქაც გაზიარების ღილაკი. ამასაც გაჩვენებთ. შეარღილაკის საშუალებით ხდება გაზიარება. ზუსტად იგივე მიდგომა აქვს, ესე იგი პირველი ეს არის anyone with the link, ან ყველა შეიძლება ამ ლინკის გახსნა. შეგვიძლია ჩაურთოთ edit-ის ანუ ცვლილებების ფუნქცია, თოლიას გავააქტიურებთ და აი ამ შემთხვევაში უკვე ყველას შეიძლება ამ ბლოკნოტში შემოსვლა, ვისაც ლინკი ექნება და ასევე შეიძლება ცვლილებების შეტანა. შეგვიძლია რომ ცვლილებების გარეშე მივცეთ წვდომა. შეგვიძლია რომ გავასაჯაროთ Apple ღილაკის დაწკაპებით უკვე ჩვენ ავიღებთ კოპი ლინკით, ხომ? ეს გაზიარება ლინკი აღებულია, ვისაც გავუგზავნი, უკვე შეუძლია რომ შემოვიდეს ამ ელექტრონულ ბლოკნოტში. ახლა ნახოთ როგორ უნდა ვაწარმოოთ და რა პრინციპით. ეს არის სექციები, პირველ გვერდზე არის სექციები, აი რომ წარმოიდგინოთ ელექტრონული ბლოკნოტი, სადაც გვაქვს დანაყოფები, ხო? ფერადი პატარა ქაღალდებით არის ხოლმე გამოყოფილი. აქ შემიძლია გავაკეთო მაგალითად ქართულის სექცია. ქართული. შეგვიძლია გავაკეთოთ კიდევ მეორე მათემატიკა. ანუ ეს პირობითად დავარქვი. ახლა შეიძლება მიმართულებების მიხედვით ჩვენს გავაკეთოთ ელექტრონული ბლოკნოტი და ჩვენი მიმართულებები ჩავსვათ აქ. ნებისმიერი რაღაც შეიძლება რომ ასე დავყოთ მიმართულებებად და სექციებად. ახლა აი ამ თითოეულ სექციაში ჩვენ შეგვიძლია ჩავდოთ page-ები, ანუ გვერდები. მაგალითად ეს იყოს ამ page-ს დავარქვათ, აქ დავაწერთ სათაურს და page-იც ავტომატურად შეიცვლება. მაგალითად იყოს 11.02. მეორე გვერდი ჩავსვათ, აქ ჩვენთვის სასურველი თანმიმდევრობით შეგვიძლია დავალაგოთ, ხო? გვერდები. ასევე შეგვიძლია გადავიდეთ მათემატიკის სექციაზე და შიგნით ჩავსვათ გვერდები. ახლა რა შეიძლება გავაკეთოთ აქ, რის საშუალებას იძლევა? ელექტრონულ ბლოკნოტში, ხო, ძალიან კარგად ვიყენებ ხოლმე მაგალითად საკითხების სიის ჩამოსაწერად და ნებისმიერი პირადი გეგმების დასაწერად. და მოსწავლეებსაც შეუძლიათ რომ დაიყონ ასე ჯგუფებად, გააკეთონ ერთი საერთო OneNote-ი, შექმნან პროექტები, ატვირთონ მასალები. აი ნახოთ ახლა რა შეიძლება გავაკეთოთ. შემიძლია აი ამ გვერდზე 11.02 მაგალითად, აი ამ გვერდზე შემიძლია მე დავშოთ ერთ-ერთი ღონისძიება ჩატარდა და აქ ჩავწეროთ ტექსტი ამ ღონისძიების შესახებ. ანუ ჩვეულებრივ შეგვიძლია რომ ჩავსვათ ტექსტი. ასევე შეგვიძლია, როგორც ხედავთ, აქვს insert menu, ტექსტის რედაქტირება, ანუ ამ ტექსტის გაფერადება შეგვიძლია, უკან მონიშნა მნიშვნელოვანის. ასევე შეგვიძლია რომ ტექსტი გავაფორმოთ bullet-ებით. ან შეიძლება დავნომროთ ტექსტი ჩვენ შესაძლებლად როგორც გვინდა ჩვენი გემოვნებით და ასევე ძალიან კარგი ფუნქცია აქვს ელექტრონულ ბლოკნოტს, ასე ჩამოვწერთ გეგმას მაგალითად, ახლა დროს არ დავკარგავ და მოვნიშნავ
ეს არის გეგმა, რომელიც მინდა რომ შევასრულო და აქვს თაგრილაკები. ანუ შემიძლია რომ to-do-ზე დაწყებებით გეგმა შევასრულე თუ არა დავუშვათ ეს პირველი ნაბიჯი, მერე მეორე, მესამე და დამრჩა დღის ბოლოს ხედავ რომ აი ეს ერთი ქმედება კიდევ განსახორციელებელი მაქვს. არ უნდა შენახვა ელექტრონულ ბლოკნოტს, ესეც ონლაინ ვერსიაა და როგორც ხედავთ, ავტომატურად ინახავს ინფორმაციას. შემიძლია რომ უბრალოდ გავთიშო და ეს ჩემი დაწერილი ტექსტი თვითონ უკვე შენახული იქნება. Insert menu-თი შემიძლია შევიტანო ყველა ტიპის ფაილი, მივაბა ფაილები, insert menu-თი, picture, ფოტოები შევიტანო, ლინკები ჩავსვა, აუდიო ფაილი დავდო. და ამაზე დაწვრილებით კიდევ ალბათ ვებინარი იქნება OneNote-ზე დეტალურად. შეგვიძლია რომ დავხატოთ და აი ასე მოსწავლეებს მივცეთ საშუალება რომ აწყონ თავისი სასურველი დავალება, რასაც ჩვენ კომპლექსურ დავალებაში მივცემთ. აი ეს არის ელექტრონული ბლოკნოტი, რის საშუალებითაც შეუძლიათ რომ ჩვენი კომპლექსური დავალება შეასრულონ. ახლა მოდით უკვე კარგად აწყობილი კომპლექსური დავალებას შევხედოთ, თუ როგორ უნდა გავაფორმოთ, როგორ ჩავწეროთ და როგორ უნდა მივიტანოთ ეს მოსწავლებამდე, ხომ? აი მეოთხე კლასში მიმართულება ციფრული წიგნიერება. საიტზე ვნახეთ უკვე რესურსები და ახლა საბოლოოდ რომ შევხედოთ, როგორ გამოიყურება ჩვენი კომპლექსური დავალება. ეცეთით ახლა გადავა. აი ეს არის ჯგუფური მუშაობა ღრუბლოვან სერვისებში. საერთო ღრუბლოვან სერვისში მუშაობა თანაკლასელებთან ან მასწავლებელთან ერთად, მაგალითად ერთსა და იმავე დოკუმენტზე რამდენიმე მოსწავლის ერთდროულად მუშაობა. დოკუმენტში კომენტარის დატოვება, OneNote ბლოკნოტის მართვა, საერთო ბლოკნოტის შექმნა. როგორც ნახეთ, ძალიან მარტივად იქნება, უბრალოდ უნდა გადავიდეთ OneNote-ის აპლიკაციაზე, დავარქვათ სახელი ჩვენს ბლოკნოტს და უკვე გაიხსნება სამუშაო სივრცე. თქვენი მოსწავლეები PowerPoint-ს უკვე იცნობენ მეოთხე კლასში და მათ ძალიან მარტივად შეიძლებათ ორიენტირება გააკეთონ ელექტრონულ ბლოკნოტშიც. მიმართულება, რა თქმა უნდა, არის ციფრული წიგნიერება, მიზნეცნება, როგორც ნახეთ, არის პირადი ანგარიში მომხმარებლის პირადი მონაცემები ინახავს, მათ შორის ერთ წუთი ციფრული სივრცის გამოყენებით შესაძლებელია სხვა ადამიანებთან ინფორმაციის გაცვლა და ურთიერთობა. აი ზუსტად ეს არის, რომ ერთ სივრცეში მოსწავლეები ერთმანეთთან ურთიერთობენ, ცვლიან ინფორმაციას, ტვირთავენ ფაილებს, ფოტოებს, აუდიო ფაილებს და ამუშავებენ ერთობლივად, ერთობლივი ძალებით რაღაც თემას. და როგორც რეალურ ცხოვრებაში, ასევე ციფრულ სივრცეში აუცილებელია ეთიკის ნორმების დაცვა და საკუთარი და სხვისი უფლებების პატივისცემა. ქვეცნებები, საკუთარი ძალით შექმნილი ქვეცნებები, ანუ ეს იგივე საკითხებია, რა საკითხები უნდა დავამუშაოთ, სანამ ჩვენ ელექტრონულ ღრუბლოვან სერვისებზე გადავიდოდეთ, საკუთარი ძალებით შექმნილი ინფორმაციის გაზიარება, ღრუბლოვანი სერვისების საშუალებით, საერთო ღრუბლოვან სივრცეში მუშაობა, ანუ ჯერ ეს უნდა ვასწავლოთ, ხომ, მოსწავლეებს, სანამ თხოვთ, რომ OneNote-ში რაიმე პროექტი გაგვიკეთონ. პირადი ინფორმაციის დაცულად შენახვა, ანუ სანამ გაასაჯაროვებენ მუშაობის პროცესში, მათ ქონდეთ თავისთვის ეს ლინკი, იმუშაონ და შემდეგ უკვე public-ი, ანუ საჯარო ლინკით შეუძლიათ, რომ გაგვიზიარონ. კომპლექსური დავალების პირობა უკვე წავიკითხეთ, რომ ერთ სივრცეში უნდა აწყონ თავისი ექსკურსიის ან დღესასწაულის ამსახველი ღონისძიებები და რაც მთავარია, ნებისმიერი კომპლექსური დავალება უნდა იყოს რაღაც პროდუქტი, ხელშესახები, რაღაც პროდუქტი უნდა იყოს, რასაც ჩვენ დავინახავთ, შევხედავთ, შევაფასებთ. შესრულებულ დავალებაში ნათლად უნდა ჩანდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი გაკვეთილის პროცესში. ანუ თუ კომპლექსური დავალებების დამუშავების დროს, რადგან მოსწავლეებმა უკვე უნდა იცოდნენ თუ რას ვითხოვთ მათგან, ხო? მოსწავლეს შეუძლია ღრუბლოვან სერვისებში, მაგალითად OneNote-ის შესაძლებლობების სათანადოდ გამოყენება, დავალების შესაბამისი სექციებისა და გვერდების შექმნა, მოსწავლეებს შორის თანამშრომლობა, ინფორმაციის ტექსტი, ფოტო, ვიდეო, აუდიო მასალა შესაბამისად დახარისხება და როგორც ნახეთ, ჩვენი მთავარი მიზანი რაც იყო, ეს არის ციფრული წიგნიერება და ციფრული წიგნიერება სხვა რაფერია თუ არა აი ამ ზღვა მასალაში
ინფორმაციულ ნაკადში ამოღებული ფოტოების, ტექსტების და აუდიო ფაილების, ვიდეოების დამუშავება, დახარისხება, შესაბამის გვერდებზე დალაგება, შესაბამის ფეიჯებში განთავსება და შემდეგ უკვე, როგორც იცით, კომპლექსურ დავალებას აქვს ასევე სხვა ეტაპიც, მესამე ეტაპი. Როგორც თქვით, ჩვენ კომპლექსური დავალების შესრულებამდე მას თუ აძლევთ მინიშნებებს, ნაბიჯებს, შუალედურ დავალებებს და აუცილებელია, რომ მოსწავლეებმა გააკეთონ საკუთარი ნამუშევრების პრეზენტაცია. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი, რომ მათ თავისი ნამუშევრების კლასის წინაშე წარდგენის შესაძლებლობა ჰქონდეთ. Და რა უნდა გავაკეთოთ ამ მესამე ეტაპზე, როდესაც მოსწავლეები უკვე თავისი ნამუშევრები წარდგებიან ჩვენს წინაშე. მნიშვნელოვანია, რომ უპასუხონ შეკითხვებს, თუ რა გაიგო ახალი ხრუბლოვან სერვისებში მუშაობის შესახებ, ანუ ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემის დროს მოსწავლეები კიდევ ერთხელ გადაავლებენ თვალს გამვლილ გზას, რაც გაიარეს ამ საკითხთან მიმართებაში და განასხვავებენ რა შეისწავლეს და ჩამოაყალიბებენ. შეძელი თუ არა ხრუბლოვანი სერვისების გამოყენების მნიშვნელობის გააზრება, რა გაგიადვილდა, რა გაგიჭირდა, გადააფასებენ თავის სწავლის პროცესს, ხომ? ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რა იყო მათთვის მარტივი, რა იყო რთული, რომ ჩვენ შესაბამისად დავგეგმოთ შემდეგი ეტაპები. ხმარა თუ არა სავარჯიშოები და მინიშნებები. ახლა რატომ არის ეს საჭირო? კიდევ ერთხელ გადაავლებს თვალს, თუ რა არის მნიშვნელოვანი, ხომ? გაახსენდება ის ჩვენ მიერ მიწოდებული მასალა. როგორ გამოიყენებ ამ გაკვეთილისზე მიღებულ ცოდნას? აქ მოსწავლეებს აქვთ ხოლმე ძალიან საინტერესო პასუხები შესწავლილი საკითხის კავშირს, როდესაც ხედავენ რეალურ სამყაროსთან, მათთვის არის ხოლმე ყოველთვის საინტერესო ეს გაკვეთილი. და როგორ გამოიყენებ ამ გაკვეთილზე მიღებულ ცოდნას? აქ უკვე მოსწავლეები თუ შევხედავთ შეფასების დონეებს, აქ უკვე უმაღლესი დონეა, როდესაც მოსწავლეები თვითონ ქმნიან რაღაც ახალს, ხო, ახალ იდეებს, არიან ინიციატორები. აი ამ OneNote-ის გამოყენებას როგორ შეძლებენ, რაში გამოიყენებენ და ძალიან საინტერესო იდეებს მოგვაწვდიან ხოლმე როგორც წესი. დაასახელე რამდენიმე არგუმენტი, რატომ არის საჭირო ხრუბლოვანი სერვისების გამოყენების შესახებ ცოდნა მოსწავლეებისთვის. და აი მოსწავლე თავისივე არგუმენტებით ცდილობს, რომ ამ საკითხის საჭიროებაზე კიდევ ერთხელ არა თვითონ დარწმუნდეს, არამედ უკვე სხვები, თანაკლასელები დაარწმუნოს, ხო? და უკვე აქ არგუმენტებით მტკიცება კი ნიშნავს, რომ აი ეს საკითხები, რომელიც ჩვენ დავამუშავეთ, მან გაიგო თუ არა, სიღრმისეული წვდომა მოახდინა თუ არა, ზუსტად აი ამ შეკითხვით ჩვენ ამას ადვილად დავინახავთ, ხომ? აი ეს არის OneNote-ის სიკეთეები, რაც შეიძლება რომ OneNote-ში მოსწავლეებმა იმუშაონ და ეს არის ერთ-ერთი პროდუქტი ღრუბლოვანი სერვისების, რომელიც უფრო სიახლეს წარმოადგენს და არც ისე ხშირად ვიყენებთ ჯერჯერობით და იმედი მაქვს რომ გამოიყენებთ ამის შემდეგ. ძალიან საინტერესოა, აქვს ასევე უშუალოდ ვებინარით კიდევ იქნება ამაზე დაწვრილებით, რომელიც სამშაბათობით იმართება ხოლმე და ზუსტად ეს ჩვენს კომპლექსურ დავალებაშიც ჩავრთეთ, ხომ? მოდით ახლა ასევე გაჩვენებთ კიდევ თუ რა საკითხებია აი ამ ციფრული წიგნიერების მიმართულებით. მეორე კლასში ნახოთ არის თუ არა. ჩვენ ნახეთ, რომ მეორე კლასში მუშავდებოდა ციფრული წიგნიერების მიმართულებით. ხო, ის საკითხი საკუთარი ანგარიშში მუშაობა. აი ეს უკვე არის საკითხი, რომელიც ჩვენს მიმართულებას, რომელიც დღევანდელი ვებინარი ციფრული წიგნიერება პასუხობს. ასევე მესამე კლასში მუშავდება ეს მიმართულება. ნახოთ ახლა აქაც ვიპოვეთ ჩვენთვის საინტერესო საკითხები. ხრუბლოვანი სერვისები. აი აქაც გვაქვს ერთი საკითხი, რომელიც მუშავდება მესამე კლასში ამ მიმართულებით და როგორც ხედავთ, აქ არის მთელი წყება
ციკლი საკითხების, რომელიც მარტივი და რთულისკენ მიემართება, ხო? მეოთხე საკითხში დაწვრილებით განვიხილეთ ჯგუფური მუშაობა გრუპლოვანი სერვისების გამოყენებით. აქვე უნდა დავამუშაოთ ამ მიმართულებაში ელექტრონული ფოსტა, OneDrive და OneNote. მეხუთე კლასშიც არის საკითხები, აქ უკვე როგორც ნახეთ იყო ეთიკა, ეთიკის ნორმების დაცვა. მოდი შევხედოთ საკითხებს აქაც. ნახოთ, გადავიდეთ. საკუთარი მონაცემების დაცვა ერთ-ერთი საკითხი ეს არის, რაც მედია წიგნიერების მიმართულებით განიხილება მეხუთე კლასში. და ნახოთ ასევე მეხუთე კლასში, მეექვსე კლასში საკითხები. გადავიდეთ შემდეგ გვერდზე. საკუთარი და სხვისი უფლებები ციფრულ სამყაროში. ბალანსი ვირტუალურ და რეალურ ცხოვრებასთან. აი ეს ყველა საკითხი, რაც გზამკვლევის მიხედვით ამ მიმართულებაში შედიოდა, შეგიძლიათ გადახედოთ კლასების მიხედვით, გამოიყენოთ ეს რესურსები და დაამუშავოთ თქვენს მოსწავლეებთან. უღმესი მადლობა ვებინარში მონაწილეობისთვის, მოსმენისთვის. შეკითხვები თუ გაქვთ, შემიძლია რომ გიპასუხოთ და მოგისმინოთ. შეგიძლიათ რომ კითხვები მოიწეროთ OneNote-თან დაკავშირებით, ან ამ მიმართულებასთან დაკავშირებით, თუ გაქვთ რაიმე და გიპასუხებთ სიამოვნებით. ძალიან დეტალურად არის, დაწვრილებით არის. შემიძლია რომ გაგიზიაროთ, ასევე აქვე გაგიზიარებთ უშუალოდ OneNote-ის, როგორ გამოვიყენოთ OneNote-ი. მოდი ამასაც მაინც ვიდეო ტუტორიალს გაგიზიარებთ ახლა. და მე მგონი ამ საკითხთან მიმართებაში სირთულეც არ არის. ახლავე თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ OneNote-ი. თითოეხავე აქ არის ჯეოლაპის გვერდზე არის აქ OneNote-ის ტუტორიალებიც და შეგიძლიათ რომ აქაც მოძებნოთ ხოლმე, ძალიან მნიშვნელოვანი რესურსებია. ეს ვიდეო ტუტორიალები და გაგიზიარებთ აუცილებლად, მოუწევნი, აი აგერ ქართული ინსტრუქციებია. ახლავე გაგიზიარებთ, აი ეს არის OneNote-ის ძალიან მნიშვნელოვანი მარტივი ვიდეოები. აი გაგიზიარებთ ახლავე, ჩავდებ. ისეც გაგიზიარეთ, თუ არის რაიმე კითხვები შევხედავ. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. საინტერესო იყო, დიდი მადლობა.
თუ შეკითხები არ არის დაგემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ თქვენს მოსწავლეებთან ერთად. მადლობა კიდევ ერთხელ.